ქართული ოცნება, ქართულმა ოცნებამ პროსტოვად რუსულმა რეჟიმმა გადაწყვიტა, რომ რეპრესიებით შეინარჩუნოს მიტაცებული ძალაუფლება. დაშინება, მოსყიდვა, ადამიანების ზემატყება ციხეში ჩაყრა ამ მეთოდებით გადაწყვიტა ივანიშვილმა ხელისუფლების მიტაცებული ხელისუფლების შენარჩუნება და ხო ამას რა თქმა უნდა მოხვება ხოლმე ისეთ აბსურდულ ბრალდებებზე ადამიანების დაკავება, როგორც ეს ზურა შემთხვევაში მოხდა. საბოლოო ჯამში რასთან გვაქვს ხო საქმე? არაღიარებული პარლამენტის რაღაცა უკანონო კომისიაზე არ მისვლის გამო, ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული პროდასავლელი ლიდერი დღეს არის ციხეში, მანამდე დაიჭირეს ირაკლი ოქრუაშვილი, ძალიან მალე დაიჭერენ ნიკა მელიას, ნიკა გვარამიას და ასე შემდეგ. აქამდე მივიდა ქართული ოცნების ის ქმედებები, რაც მას ბოლო თვეების თუ არ ვიცი წლების განმავლობაში აქ გაკეთებული. სავარაუდოდ ისინი გრძნობენ რომ არაკომფორტულ ამბავში გაყვეს თავი, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ზურა ჯაფარიძის, ნიკა მელიას, გვარამიას, ოქრუაშვილის სხვების დაპატიმრება ან დანარჩენი პოლიტიკოსებისთვის რაღაცას სისხლისამართლებრივი დევნის დაწყება და შემდეგ გირაოს ქვეშ მათი ყოფნა, მათ კარგად დაუსრულდეთ, ხო? ამას ხო როგორც ქვეყნის შიგნით, განსაკუთრებით ქვეყნის გარეთ, რა თქმა უნდა, მოყვება და უკვე მოხდა უკაცრესი შეფასებები და არც ისე არის საქმე, როგორც ამას ივანიშვილი და ეს რეჟიმი გვაჩვენებს, ხო, თითქოს მათ არ აინტერესებს, რას ფიქრობს დასავლეთი მათზე და რას ფიქრობს ამ ქვეყანაში მიმდინარე ამბებზე. ძალიანაც ნერვიულობენ სანქციებზეც, მათ შორის, რა ვიცი, ევროკავშირის წევრი ქვეყნების, მათ შორის ძალიან ნერვიულობენ ამერიკის შეერთებული შტატებიდან წამოსულ ახალგზავნილებზე და ასე შემდეგ. ძალიან ნერვიულობენ, რა თქმა უნდა, მეგობარ აქტზე, განსაკუთრებით ალბათ რუბიოს განცხადებაზე და ეს ამ განცხადებების კაცრი ტონი და ქმედებები, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო მეტად მოიმატებს, როცა აუცი პრაქტიკულად ყველა პროდასავლელი ლიდერს ამ ქვეყანაში დაიჭერდა ჩასვამ ციხეში ისეთი განსაკუთრებით ისეთი აბსურდული ბრალდებებით, როგორც ეს რაღაცა ბოლო დღეების განმავლობაში. და პოლიტიკოსების ციხეში ყოფნა მას აიძულებს რაიმე ტიპის დათმობას, იმიტომ რომ ეს განცხადებები თუ საერთაშორისო რეაგირება რომ მკაცრი იქნებოდა, ალბათ თავიდანვე ჰქონდა ამის გათვლა, როცა საგამოძიებო კომისიის შექმნის იდეა გაჩნდა საერთოდ. კი, თუმცა წინა ქმედებები რაც ჰქონდა ივანიშვილს შადენილი, უეჭველი მას მიიყვანდა ამ მდგომარეობამდე, როცა მას ეხა მიაჩნია, რომ რაღაცა ფორმით უკან დახევა მას სისუსტედ ჩაერთვლება და ჩამოიშლება თავისი რეჟიმი, ამიტომ ხო იძულებულია გახდეს თავისი ქმედებების მძევალი და ბოლომდე მიყვეს იმ გეს, რაც მან აირჩია. მიტაცებული ძალაუფლების ძალისმიერი მეთოდებით, ათასი სიბინძურით შენარჩუნება, მაგრამ რაც უფრო მეტ ასეთ ქმედებას ჩაიდენს რუსული რეჟიმი, მით უფრო ახლოს იქნება ის დასასრულთან და მით უფრო მძიმე ფორმით დასასრულთან იქნება ის ახლოს. არ არის ესე ამბავი, რომ ივანიშვილს და რუსულ რეჟიმს არ აინტერესებს, რას ფიქრობს, რა ვიცი, ბრიტანეთი, საფრანგეთი, გერმანია თუ განსაკუთრებით ამერიკის შეერთებული შტატები. ჩვენ ხო გვახსოვს მათი განცხადებები, რომ აი ტრამპი გაიმარჯვებს, ყველაფერი კარგად იქნება. მე 20 იანვარი ინაუგურაცია, ადმინისტრაცია ახალი და ყველაფერი კარგად იქნება. ისინი ამ რაღაცა ესე ვთქვათ განცხადებებით თუ რა ვიცი მესიჯებით ყვებავდნენ მათ შორის იმ ხალხს ვინც 41 შემოხაზა ალბათ გულწრფელადაც ბოლო არჩევნებზე ხა ჯერ კიდე არსებობს ხალხი ვისაც ჯერა რომ ივანიშვილი მოკლედ რაღაცა თითქოს ომს გვაცილებს თავიდან რაღაცა ქართველობას გადაგურჩეს მაგრამ თან ევროპისკენ მიდის და დასავლეთისკენ მიდის აი ამ ნაბიჯებით ივანიშვილი მათ შორის ამ ხალხში კარგავს მხარდაჭერას და რა თქმა უნდა ეს ნიშნავს იმას რომ მისი რაღაცა მიტაცებული ძალაუფლების ჩამოშლა იქნება ძალიან ახლოს. ამ ხალხს ეუბნება რომ ჰუმანური იყო პროკურატურა თავიდანვე, გირაოს გადახდა დაეკისრათ, გადაეხადათ და არ აღმოჩნდებოდნენ საპატიმროში. გავიგე, მაგრამ ის უნდა გადაგვეხადა გირაო. ანუ აქ ხო საუბარი რაზეა? არაღიარებული პარლამენტში თია წულუკიანმა გადაწყვიტა, რომ რაღაცა კონკრეტულ დღეს კონკრეტული ადამიანები უბრალოდ მასთან სასაუბროდ მიიწვიოს. 13 წლის თავზე გადაწყვიტა, რომ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროინდელი საქმეები გამოიძიოს. ეს თავისთავად უკვე აბსურდული ამბავია. თან რაღაც საგამოძიებო კომისია, საგამოძიებო კომისია და რა ვიცი, ივანიშვილის რუსულ რეჟიმი რა შუაში ერთმანეთთან. საერთოდაც საგამოძიებო კომისიები იქნება ოპოზიციის ინიციატივი და მოკლედ როგორც არის გაწერილი შესაბამისად კანონმდებლობაში, ეს ყველამ კარგად იცით. ერთი კანონმდებლობას დაარღვიეს, ყველაფერსაც თავი დავანება, თუმცა აქ საერთოდ საუბარი გვაქვს უკანონო პარლამენტზე, არაღიარებულ ხელისუფლებაზე, რომელსაც არც ქვეყნის შიგნით, არც ქვეყნის გარეთ ლეგიტიმაცია არ აქვს. ის რომ მათ ამ ქმედებების გამო ხელს არავინ ართმევს ევროპაში და ისინი ამაზე ნერვიულობენ, ეს ხო კარგად ჩანს, როგორ ფუთავს ოცნების პროპაგანდა, ხო, იმას რომ მაკრონმა 20 თუ 15 წამის განმავლობაში ყობახიძეს რაღაც გადაულაპარაკა და ამას ასაღებენ გამარჯვებად. რატო? იმიტომ რომ თვითონაც როგორ აიხსნება, როცა ნერვიულობენ იმის გამო რომ ხელს არ ართმევენ, ცდილობენ რაღაც კონტაქტების დამყარებას თუ კომუნიკაციას შტატებთან, ღია წერილებს წერენ და ამასობაში მეორე მხრივ ქმედებებში ვერ ხედავთ ამ სურვილს.
ჩემი აზრით ის ქმედებები, რაც ეხლა მათი მხრიდან მოდის, არის რაღაცა იძულებითი ნაბიჯები ყველაფერი იმისა, რაც მათ მანამდე გააკეთეს, ხო? როცა მათ მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ძალისმიერი მეთოდებით შეენარჩუნებინათ ხელისუფლება, მიიღეს ის კანონები, რაც მიიღეს, ჩაიდინეს ის, რაც ჩაიდინეს, მოკლედ მათ შორის შექმნეს ულუკენის კომისია და ასე შემდეგ, ეხლა მათთვისაც უკან დახევა, ხო, ფლია რომ სისუსტის გამოვლენა და იძულებულნი არიან, რომ ესეთ ქმედებებზე გადავიდნენ. ანუ დაიჭირონ პროდასავლელი ლიდერები ამ ქვეყანაში, მთავარი ადამიანები, ვინც პოლიტიკით არის დაინტერესებული და ამდენი წელს განმავლობაში იბრძვის, უაზრო ბრალდებით ჩაცვან ციხეში. ოღონდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს მათ ძალიან ძვირად უბრუნდებათ უკან და რა ხდება საბოლოო ჯამში? აქ ხო მთავარი ამბავი არის, ეხლა ვინ გაიმარჯვებს, დამოკიდებულია იმაზე, ქართველი ხალხი თუ ბიძინა ივანიშვილის რუსული რეჟიმი დამოკიდებულია იმაზე, ის როგორ ეყოფა რწმენა, გამბედაობა და გამძლეობა. და ზურა ჯაფარიძის აქციელი, ირაკლი ოქროაშვილის, მელიას, გვარამიას, სხვების აჩვენებს იმას, რომ წინააღმდეგობისთვისაც ბოლომდე ბრძადვარ. რწმენაც ძალიან ძლიერი გვაქვს, რომ მართალ საქმეს ვაკეთებთ და თანმიმდევრულები ვარ ჩვენს გეგმაში ივანიშვილის რუსული რეჟიმის ჩამოშლისა. რა არის ხო ამ გეგმის მთავარი ამბავი ალბათ? რა თქმა უნდა, ეს არის არ თანამშრომლობა რეჟიმთან და წინააღმდეგობა ყველგან და ყოველთვის. დაკისრებული გირაო, ხო მართლა გირაო არ იყო ეს, ხო რაღაცა ხარკი იყო ივანიშვილის მიერ მოგონილი, გადაიხადა იმისთვის, რომ რამოდენიმე თვით უნდა იყო თავისუფლებაზე. და სწორად მოიქცა, რა თქმა უნდა, ეს ხალხი, ვინც ეს არ გადაიხადა და ბოლომდე აჩვენა წინააღმდეგობის მაგალითი იმ უამრავ 10,000-ობით თუ 100,000-ობით ადამიანს, რომელიც ამ თვეების განმავლობაში ყველა ამ რაღაცა სიზნელის მიუხედავად დგას ქუჩაში და დარწმუნებული ვარ უახლოეს დღეებშიც მათ შორის ივანიშვილი ნახავს ხალხის სიმრავლეს. აი 26 მაისს ისევ როგორც თბილისში რუსთაველზე დარწმუნებული ვარ საქართველოს სხვა ბევრ ქალაქშიც უამრავი ადამიანი გამოვა მისი რეჟიმის გასაპროტესტებლად.